12 დეკემბრის ვაჭრობის შედეგად საქართველოს ეროვნული ვალუტა მკვეთრად გამყარდა. სეპის მონაცემებით 1 დოლარის ოფიციალური ღირებულება 2.86 თეთრია, აქამდე მოქმედ კურსთან შედარებით 2.35 მიასედი თეთრით ნაკლებია. ეს ბოლო რამდენიმე თვის განმავლობაში დოლართან მიმართებით ლარის ყველაზე მყარი კურსია. რაც შეეხება ევროს, ახალი კურსით 1 ევრო 3.19 თეთრი ღირსაც აქამდე მოქმედ კურსთან შედარებით 1.28 მიასედი თეთრით ნაკლებია. Продукциის გაიეფებაზე არც ვილაპარაკოთ და არც ვიოცნებოთ. ასეთი რამე უახლოეს მომავალში არ მოხდება. ეს გამყარება არ არის ეს კურსის დასტაბილურება. ამის შესახებ განცხადება საქართველოს დისტრიბუტორთა ბიზნეს ასოციაციის თავმჯდომარე ივა ჭყონიამ გააკეთა. მისი თქმით, კომპანიებს გარკვეული მარაგები აქვთ, რომელიც ნაყიდი საკმაოდ მაღალ კურსია. შესაბამისად, მოკლევადიანი გამყარება პროდუქციის გაიეფების საფუძველი ვერ იქნება. ივა ჭყონიას განცხადებით, ქვეყნის ეკონომიკაში არაფერი ისეთი არ გაკეთებულა, რომ ამას ლარის გამყარება გამოეწვია. ამიტომ დისტრიბუტორთა ბიზნეს ასოციაციის ხელმძღვანელის თქმით, კომპანიებს ბოლო პერიოდში მოგების მარჟა შეუმცირდათ, ვინაიდან რითეილის სექტორი ფასებს პროპორციულად ვერ ზრდის, რადგან ასეთ შემთხვევაში რეალიზაცია მკვეთრად შემცირდება, ხოლო ლარის დასტაბილურების შემთხვევაში კი კომპანიებს ამოსუნთქვის საშუალება მიეცემათ. გადაიქცევა თუ არა საქართველოს ნავთობის იმპორტიორი ქვეყნიდან ექსპორტიორ ქვეყნად. კომპანია ფაზის ოილის ხელმძღვანელობა ამბობს, რომ დიახ, ეს შესაძლებელია. ამ მიზნის სისრულეში მოყვანას კი კომპანია ნავთობგადამამუშავებელი ქარხნის მშენებლობით აპირებს, რომელიც ყულევში უნდა განთავსდეს. პროექტის საინვესტიციო ღირებულება 1.1 მილიარდი დოლარია. საქართველოში ნავთობგადამამუშავებელი ქარხნის მშენებლობა ქვეყანაში 1500-მდე სამუშაო ადგილს შექმნის. ექსპლუატაციაში შესვლის შემდეგ კი 450-მდე ადამიანი დასაქმდება. ქარხანა ამუშავებს 4.200.000 ტონა ნედლეულს. საქართველო მოიხმარს დღესდღეობით 1.300.000 მხოლოდ და მხოლოდ. ესე იგი სამჯერ უფრო მეტი წარმოება ექნება ქარხანას, ვიდრე მოიხმარს საქართველო. ფასებთან დაკავშირებით ჩვენი აზრით, ჩვენ ყოველ შემთხვევაში გათვლებით დაახლოებით 15-20% დაიკლებს ფასი საქართველოს ბაზარზე. კომპანია ფაზის ოილის პარტნიორები ისეთი საერთაშორისო კომპანიები არიან, როგორიც შელი და აქსენსია. კომპანიებთან შეთანხმება უკვე მიღწეულია. ნედლი ნავთობის მიმწოდებლებს შორის კომპანია ფაზის ოილი სწორედ Royal Dutch Shell-ს განიხილავს. პროექტის ტექნიკურ-ეკონომიკური დასაბუთება საერთაშორისო საკონსულტაციო კომპანია Deloitte-მა მოამზადა, რომლის პრეზენტაციაც უკვე გაიმართა. ფაზის ოილი ბრიტანულ საინვესტიციო ბანკთანაც თანამშრომლობს, რათა მილიარდიანი პროექტისთვის ინვესტორების მოზიდვა შეძლოს. ვიმუშავეთ პროექტის ტექნიკურ-ეკონომიკურ დასაბუთებაზე საკმაოდ დიდი ხნის განმავლობაში და კვლევის ფარგლებში არაერთი განსხვავებული მოდიფიკაცია განვიხილეთ. ეს არის ძალიან თანამედროვე ნავთობგადამამუშავებელი ქარხანა, რომლის ანალოგსაც თქვენ ვერ იპოვით რეგიონში, რადგანაც დაგეგმილია, რომ აქ მოხდება ევრო 5-ის და ევრო 6-ის სტანდარტის საწვავის წარმოება. რეალურად ეს დღეს ერთ-ერთი გამოწვევა, რამდენადაც ჰაერის დაბინძურება საკმაოდ მაღალ მაჩვენებლებამდე აღწევს. ნავთო პროდუქტებზე მოთხოვნა საკმაოდ მზარდია, როგორც საქართველოში, ასევე ზოგადად რეგიონში. ჩვენი როლი ამ პროექტში კი ინვესტიციების მოზიდვა და ზრდაა, დასავლეთიდან, მათ შორის ლონდონიდან, ასევე ამერიკის შეერთებული შტატებიდან. დადასტურებულად შემიძლია გითხრათ, რომ არსებობს რეალური გეოპოლიტიკური ინტერესი ამ პროექტის მიმართ დასავლეთის მხრიდან. მათ შორის ერთ-ერთი მიზეზი პროექტის მხარდაჭერისა ის არის, რომ შემცირდეს ერთ კონკრეტულ ბაზარზე დამოკიდებულება და მოხდეს ბაზრების დივერსიფიკაცია ნავთო პროდუქტების მიწოდების კუთხით. ასევე ამ რეგიონში ნავთობგადამამუშავებელი ქარხნის მშენებლობა ფასების კუთხითაც გააჩნია კონკურენციას. იგეგმება, რომ ადგილზე ევრო 5-ისა და ევრო 6-ის სტანდარტის ბენზინისა და დიზელის საწვავის წარმოება და მათ შორის ევროკავშირის ქვეყნებში გატანა მოხდება. პროექტი გამორჩეულია იმ კუთხითაც, რომ უნარჩენო და ენერგოეფექტურ წარმოებას გულისხმობს. საწარმოო პროცესში ნედლი ნავთობი თითქმის სრულად გადამუშავდება. იგეგმება თანამედროვე, ალბათ ყველაზე მაღალი სტანდარტების საწარმოს მშენებლობა, ამაზე ჩვენ ქონა პოტენციური ინვესტორებთან კომუნიკაცია. საუბარია ევროპაში ყველაზე მაღალ ტექნოლოგიური საწარმოს მშენებლობაზე. საქართველოში 1.2 მილიარდ ინვესტიციებს გულისხმობს ეს და რა თქმა უნდა თანამედროვე ტექნოლოგიების გამოყენებით გარემოზე უნდა ქონდეს მინიმალური ზემოქმედება. ქარხნის მშენებლობისა და ამოქმედების პირველ ეტაპზე პროექტს თავისუფალი ინდუსტრიული ზონის სტატუსი ექნება. 5 წლის შემდეგ კი, როდესაც ქარხანა სრული სიმძლავრით ამოქმედდება, საგადასახადო შეღავათები მოიხსნება და წინასწარი გათვლებით საქართველოს სახელმწიფო ბიუჯეტი ყოველწლიურად მიახლოებით 50-60 მილიონ დოლარს მიიღებს.
Кавказус онлайн შესაძლო ავტორიზაცია შეუჭერდეს საქართველოს ეროვნულმა კომუნიკაციების კომისიამ შეფესე კავკასუს ონლაინი და შეფესე რკინიგზის ტელეკომი წილების კომისიის თანხმობის გარეშე გასხვისების გამო 30-30000 ლარი დააჯარიმა. აღნიშნული შესახებ ინფორმაციას თავად კომისია ავრცელებს. ასევე კომისიამ ავტორიზებულ პირებს წილების პირვანდელ მდგომარეობაში დაბრუნება კვლავ დაავალდებულა და ვადა 17 იანვარი განუსაზღვრა. Им შემთხვევაში თუ კომპანიები აღნიშნულ გვალდებულებას არ შეასრულებენ, შესაძლო კომპანიების ავტორიზაციის შეჩერების საკითხი დადგეს ნაცკომია კომუნიკაციების ეროვნული კომისიის განცხადებაში. შეგახსენებთ, რომ კავკასუს ონლაინი ამ დროისათვის საქართველოს ინტერნეტის საბიტუმო ბაზრის ერთ-ერთი მსხვილი მოთამაშია. რამდენიმე წლის წინ კომპანიის საცალო ქსელი მაგთიმ შეიძინა. საქართველოს ვიცე-პრემიერს რეგიონული განვითარებისა და ინფრასტრუქტურის მინისტრ მაია ცხეთიშვილსა და ანაკლის განვითარების კონსორციუმის ხელმძღვანელებს შორის მორიგი შეხვედრა გაიმართა. ინფორმაცია სამინისტროს პრესსამსახური ავრცელებს. სამუშაო ფორმატში მხარეებმა ანაკლის ღრმაწყლოვანი ნავსადგურის პროექტთან დაკავშირებული მიმდინარე საკითხები განიხილეს. ნათქვამია გავრცელებულ რელიში. შეგახსენებთ, 16 სექტემბერს იწურება შუალედური ვადა, როდესაც ანაკლის განვითარების კონსორციუმმა ბანკებთან ხელმოწერილი სასესხო ხელშეკრულებები უნდა წარმოადგინოს. ხოლო 31 დეკემბერი კი საბოლოოდაა, როცა კონსორციუმმა უნდა მოიზიდოს როგორც საკუთარი კაპიტალი, ისე გააფორმოს შესაბამისი ხელშეკრულებები პორტის მშენებლობის პროექტის დასასრულებლად. Თუ ოპერაციები მწვავე და გადაუდებელია, მივდივართ წაგებაზე და ვაკეთებთ. ასე უპასუხა კლინიკა გულის დამფუძნებელმა ანზორ მელიამ BMG-ს კითხვას, რომელიც გეგმიური ოპერაციების ჩატარება შეეხებოდა. საქმე იმაშია, რომ კლინიკების წარმომადგენლების თქმით 520 დადგენილების ამოქმედების შემდეგ გეგმიურ ოპერაციებს აღარ ატარებენ. ოპერაციების რიცხვი შემცირებულია, მხოლოდ მწვავე ოპერაციებზე არ ვამბობ თუ არ სთან იმ შემთხვევაში, თუ მწვავეებიც გადაუდებელია. ვაკეთებთ ოპერაციებს და მივდივართ წაგებაში. Ат შეიძლება გეგმიურ ოპერაციებს 100%-იანი დატვირთვისგან თავს ვიკავებთ, განაცხადა მელიამ. Ат შეიძლება მოლოდინს ჯანდაცვის სამინისტროში შექმნილი საბჭოს მუშაობასთან დაკავშირებით მელია პასუხობს, რომ დიდი მოლოდინი არ აქვს. 2020 წლის 1 იანვრიდან სემეკის დადგენილების თანახმად საოჯახო სასტუმროებისთვის წყლის საფასურის გადახდის ახალი წესი, ეგრეთ წოდებული ჰიბრიდული ტარიფი ამოქმედდება. ინფორმაციას კომპანია Georgian Water and Power ავრცელებს. გადახდის ახალი წესი მხოლოდ იმ ტიპის საოჯახო სასტუმროებზე გავრცელდება, სადაც მფლობელი თავადაც ცხოვრობს ბინაში, აქირავებს ბინას ტურისტებზე და უწევს მათ მომსახურებას. არსებობს ორი დარიცხვი სისტემა. პირველი, თუ საოჯახო სასტუმრო ერთი თვის განმავლობაში 25 კუბურ მეტრზე ნაკლებ წყალს მოიხმარს, საფასურს გადაიხდის საყოფაცხოვრებო ტარიფით, ხოლო იმ შემთხვევაში თუ მოხმარება 25 კუბურ მეტრზე მეტი იქნება, მხოლოდ გადაჭარბებულ ოდენობაზე გადაიხდის არასაყოფაცხოვრებო ტარიფით. მეორე შემთხვევაში კი ობიექტზე წყლის მოხმარება აღირიცხება ორი მრიცხვლით. ბინის იმ ნაწილზე, სადაც თავად ცხოვრობს მფლობელი, წყლის საფასურს გადაიხდის საყოფაცხოვრებო ტარიფით, ხოლო იმ ნაწილზე, სადაც ხორციელდება ტურისტების მიღება და მომსახურება, საფასურს გადაიხდიან არასაყოფაცხოვრებო ტარიფით. დაახლოებით 7 ქალაქში შეგროვდა ყველა არსებული ცემენტის ტომარა, რომელიც იმ პერიოდისთვის იყიდებოდა ქსელში. 31 ნიმუში იყო ესეთი, აქედან 27 იყო ადგილობრივი წარმოების და 4 იყო იმპორტირებული. როგორც წესი, ცემენტის ტესტირებას და მისი საბოლოო სიმტკიცეების და ასე შემდეგ დადგენას ხარისხობრივი მაჩვენებლების ფიზიკომექანიკური ჭირდება 28-დღიანი პროცესი. ანუ საკმაოდ რთული არის გააჩერო საზღვარზე და მოსთხოვა ადამიანს, რომ ეხა აი კონკრეტულ ნიმუშს წაიღებ და 28 დღე მაშინ უნდა დაელოდოს. შესაბამისად, სახელმწიფოს და საბაჟოს ირჩევს დოკუმენტალური ნაწილის მიმართულებას და თქვათ არის რაღაცა სერტიფიკატები მოთხოვნილი, თუმცა ეს სერტიფიკატი არ იძლევა ხშირ შემთხვევაში რაღაცა სარწმუნო, ესე ვთქვათ, ინფორმაცია. 15 იანვრიდან წლევანდელი წლის 2019-ის არსებობს ტექნიკური ზედამხედველობის სააგენტო საქართველოში. მათი საქმიანობაც ძირითადად მიმართული არის მაინც დოკუმენტალური ნაწილის შემოწმებისკენ და ხარისხობრივი თემა ხშირ შემთხვევაში გვჩება რაღაცა ამ კონტროლს მიღმა. თუმცა დოკუმენტალურ ნაწილში ამჯერად ძალიან ბევრი პრობლემაა. მე ვშიშობ, რომ უბრალოდ ეს ადამიანები ისწავლიან რაღაცა დოკუმენტების შევსებას და აქ დამთავრდება ერთ სიტყვით ეს ერთგვარი კონტროლი და ხარისხის მაჩვენებლები ისევ დარჩება უკანა პლანზე. რეალურად რაზეც საუბრობთ, არის კრიმინალი. არ შეიძლება ბაზარზე ყიდე პროდუქციას, რომელსაც არ ქმევ გარკვეულ სახელს, არ ქმევ გარკვეულ უთითებ გარკვეულ სტანდარტს
და აქედან ხარ ძალიან შორს. იშვიათად, რომ წარმოებლები ზუსტად უთითებდნენ შეფუთვაზე თავიანთ საიდენტიფიკაციო ასე ვთქვათ მონაცემებს. უბრალოდ ტომარაზე აწერეთ ცემენტი. მეტი იქ არაფერი არ არის, არანაირი მინიშნება არ არის და იმ შემთხვევაში თუ პრობლემა გვექმნება, შეუძლებელი ან მიკვლევადობა უკვე ნოლამდეა დასული. არის შემთხვევები, როცა ხდება ერთი და იგივე ტომარა, ერთი და იგივე დიზაინით, მაგრამ ამ ტომარას შეიძლება იყენებდეს ვთქვათ 5 ან 6 მწარმოებელი. ეს ხდება იმიტომ, რომ ვიღაცამ მოახდინა ამ ტომრების იმპორტი და შესაბამისად მერე გაიყიდა ვთქვათ რამოდენიმე მწარმოებელზე. მე უბრალოდ საუბრობ ფაქტზე და მივანიშნებ პრობლემაზე და უკვე ამის შემდგომი ნაბიჯები რა თქმა უნდა არის უკვე სახელმწიფო სტრუქტურების სრული ესე ვთქვათ უფლება მოსილება. და რა თქმა უნდა მათი ბევრად უფრო გააქტიურება ამ მიმართულებით არის აუცილებელი და საცოცხლოდ საჭირო. ტურიზმიდან შემოსავლებმა წელს 3 მილიარდ დოლარს გადააჭარბა. ამის შესახებ ინფორმაციას ეროვნული ბანკი ავრცელებს. ზების მონაცემებით ტურიზმიდან შემოსავლებმა მიმდინარე წლის ნოემბერში 201.7 მილიონი დოლარი შეადგინა, რაც წინა წლის ნოემბრის მაჩვენებელს 5.6%-ით აღემატება. რაც შეეხება იანვარ-ნოემბერს, მაჩვენებელმა უკვე 3 მილიარდ 51 მილიონ დოლარს მიაღწია. მიმდინარე წლის დასაწყისში ტურისტული შემოსავლები საშუალოდ 5%-ით იზრდებოდა. რუსეთის მიერ დაწესებული ავიასანქციების შემდეგ შემოსავლების კლება ფიქსირდებოდა მათ შორის ივლისში 8.6%-ით, აგვისტოში და სექტემბერში. ეროვნული ბანკის ცნობით ტურიზმის შემოსავლები ზრდა ოქტომბერში განახლდა, როცა წლის ანალოგიურ თვესთან შედარებით შემოსავლები 5.2%-ით გაიზარდა. მთის კურორტების განვითარების კომპანიის ინფორმაციით გუდაურში ზამთრის სეზონის მასშტაბური გახსნა იგეგმება. როგორც კომპანიაში BMG-ს განუცხადეს, სეზონის გახსნის კონკრეტული თარიღის თქმა ამ ეტაპზე ვერ ხერხდება, რადგან ეს თარიღი თოვლის მოსვლასთან არის დაკავშირებული. ამასთან BMG დაინტერესდა, თუ რა დავალება მისცა პრემიერ-მინისტრმა გიორგი გახარიამ ეკონომიკის და მდგრადი განვითარების მინისტრს და უწყების სხვა წარმომადგენლებს შეხვედრაზე, რომელიც 2 დღის წინ პრემიერთან გაიმართა. როგორც კომპანიაში განმარტავენ, პრემიერისგან მიიღეს დავალება, რომ ყველა უწყებამ კოორდინირებულად ადიმუშაოს. რაც შეეხება სიახლეებს, ბაკურიანში მიმდინარეობს ახალი საბაგიროების მშენებლობა. რიგების განტურთვისთვის დაემატა გონდოლები. გუდაურის ისტორიაში კი პირველად ხორციელდება ზვავ საწინააღმდეგო სისტემის მონტაჟი, აცხადებენ კომპანიაში. კახეთიდან თბილისის და რუსთავის მიმართულებით მგზავრობა გაძვირდა. ინფორმაცია სამი შესახებ რადიო თავისუფლება ავრცელებს. მათი განმარტებით პასეი მომატებულია 2-3 ლარით. მაგალითად, ლაგოდეხიდან თბილისში მგზავრობა 8 ლარის ნაცვლად 10 ლარი გახდა. ძღოლები მგზავრობის ღირებულების გაზრდა საწოლზე ფასის მატებას უკავშირებენ და არ გამორიცხავენ, რომ თუ კი საწოლის ფასი კიდევ მოიმატებს, მგზავრობის საფასური ავტომატურად გაიზარდოს. ჩვენ ბატონაში აქტიურად ითხოვდით შეღავათებს, მათ შორისაც სტუმროებისთვის საგადასახადო შეღავათებს. ჩვენ ბოლოს მცირე ბიზნესებს ვესაუბრეთ, რომლებიც საკმაოდ წარმატებულები არიან, მაგრამ ისინიც ეხა ამზადებენ გარკვეულ წერილს მთავრობისთვის, ბიზნეს ომბუდსმენისთვის, რომ საწყის ეტაპზე მაინც პატარა ბიზნესებისთვის მათ შორის დაწესდეს რაღაც გარკვეული საგადასახადო შეღავათები. სახელმწიფოს დღეს რა ოფციები, რა საშუალებები აქვს თქვენ რას ხედავთ, რომ ბიზნეს შეღავათები დაუწეს? რა ნაწილში? ეს რაღაც ფანტასტიკურ შეღავათებზე არ არის საუბარი, რომელიც დიდი თანხებით აზარალებს სახელმწიფოს და სულ უნდა კონდეს ეგეთი. ეს არის ეგრეთ წოდებული კამფეტი, რომ საქმე აკეთოს ახალგაზრდამ თუ არ აქვს ძველგაზრდამ მცირე ბიზნესი. მსხვილებისთვის სამართლიანი გადაწყვეტილებები უნდა. მე რასაც ვითხოვი, ეს იყო კონების გადასახადი იგივე თუშეთში. გზას ვერ უზრუნველყო, სასამართლოში უნდა ვიჩივო, თუ რა ქნა მითხარი. ეს გზას ვერ უზრუნველყოფენ. ოფიციალურად აცხადებს ქვეყანა, რომ 7 თვე იკეტება გზა. 15 ოქტომბრიდან აგრძელულია საგზაო დეპარტამენტი აცხადებს, რომ მე აღარ ვაგებ პასუხს იქ ასული შემთხვევაში და ასეთ ობიექტზე იმ 7 თვის ფულს მახტევინებ კონების გადასაყადს. აბა სად არის სამართალი და რაღაც ბიუროკრატია, ეს რაღაცეები უნდა ადგილობრივი ხელისუფლება წყვიტავს, ადგილობრივთანაც დასაუბრებელია ცენტრალურთანაც. არ წყვიტავენ, აბა რა ქნა. მითხარი. კრიტიკულად მნიშვნელოვანია ეკონომიკის გადასახადის ნაწილი, ფისკალური ეფექტი. აა, საერთოდ არ არის მნიშვნელოვანი. ჩემთვის პრინციპულია, ეს არის მიდგომა. შენ აი user friendly ხო უყვართ კომპიუტერი შეიძლება თუ retail-ში. ყველას უყვარს, რომ კარგი ასისტენტი ხდება. მიდიხარ რაღაცას ყედავ,
და ღიმილით ხდება, მოგივლის, მოგაზომებს, შეგიკრავს თვითონ, გაგიფერთხავს კარგად. ეგრეა სახელმწიფო, ეს როლი აქვს სახელმწიფოს. მოვედი, სადღაც მივდივარ, ჩემი კოლეგები მეუბნებიან, რომ ყვითელი კასკა იყიდე, სახელმწიფო მოქცეს, როცა სადღაც მიდიხარ, ეგეთ რისკებში როგორ მიდიხარ, ცოტა მომეხმარე და მომემსახურე ისე, რომ მოვიდე, გული არ დამწყდეს ჩემ ნაშრომზე. ეგ არის. პროექტი გახლავთ ევროკავშირის მიერ დაფინანსებული. ჩვენ ამ პროექტს ვახორციელებთ 2017 წლიდან. სწორედ ერთ-ერთი მიმართულება ჩვენი პროექტის გახლავთ სოციალური საწარმოების დაფუძნება, რომელთა მიზანი იქნებოდა ყოფილი პატიმრების და პრობაციონერების დასაქმება, ანუ კანონთან კონფლიქტში მყოფი პირების დასაქმება. ვავე სოციალური საწარმო უნდა დაგვეფუძნებინა ციხის გარეთ, თუმცა შემდეგ იუსტიციის სამინისტროსთან მუშაობის შედეგად, ასევე პარტნიორ ორგანიზაციებთან მუშაობის შედეგად მოგვივიდა ესეთი იდეა პროექტის გუნდს, რომ შეგვეცვალა ეს პროექტის სტრუქტურა, ასე ვთქვათ, და ერთ-ერთი სოციალური საწარმო ყოველ შემთხვევაში გვეცადა, რომ დაგვეფუძნებინა ციხეში. შემოიტანა ეს პროექტი, ბიზნეს იდეა, სწორედ აი ამ ფრილანსერის შესახებ, და დაახლოებით ეს შერჩევა მოხდა 2018 წლის იანვარში, მოხდა შესაბამისი სივრცის გამოყოფა მე-16 ციხეში. ეს გახლავთ დაბალი რისკის პენიტენციური დაწესებულება, აღიჭურვა ეს ოთახი ტექნიკით, შემდეგ მოხდა შესაბამისი პროგრამული უზრუნველყოფის განხორციელება აი ამ ნაკეთ ტექნიკაში. ნუ იდეა გახლავთ IT მომსახურების გაწევა, სხვადასხვა ტიპის მომსახურების გაწევა ნებისმიერი დაინტერესებული პირისთვის. ეს შეიძლება იყოს, თქვათ, ტექსტის გაციფრულება, სუბტიტრების დადება, გრაფიკული ნამუშევრების შექმნა, შეიძლება იყოს ვიდეოების დამზადება, შეიძლება იყოს თარგმანი და მინდა აღვნიშნო, რომ ძალიან, ეს ვთქვათ, დიდი ინტელექტუალური რესურსია, ვთქვათ, აი იმ თანამშრომლებს და იმ შავდებულებს შორის, რომლებიც ჩართულები არიან ფრილანსერის საქმიანობაში და უკვე აგვისტოს მერე ძალიან აქტიურად დაიწყეს მუშაობა და რამოდენიმე მსხვილი შეკვეთაც განახორციელეს, რაც მოიცავდა, ვთქვათ, გრაფიკული ნამუშევრების დამზადებას და ძალიან მაღალი ხარისხის და მაღალი დონის ნამუშევრებია, ვთქვათ, ჩვენ რაც ვნახეთ. ასევე არის სუბტიტრებით გაფორმება სხვადასხვა ვიდეო პროდუქტების და ჩვენი ძირითადი პრინციპი, რითიც ხელმძღვანელობთ და რაცაც გვინდა, რომ ფრილანსერმა მიაღწიოს, არის ის, რომ ვთქვათ, მათ მიიღონ შეკვეთები არა იმიტომ, რომ ეს პროდუქტი კეთდება, ვთქვათ, ციხეში მე-16 პენიტენციურ დაწესებულებაში, არამედ იმიტომ, რომ ისინი ქმნიან მაღალი ხარისხის პროდუქციას და აქვთ კონკურენტუნარიანი ფასი. ხუთი მჟავრდებულია დასაქმებული და ეს ადამიანები ახდენენ აი ამ თავის ცოდნის უნარების გაზიარებას სხვა მშავდებულებთან, რომ შემდგომ უკვე მათი დასაქმებაც მოხდეს ფრილანსერის მიერ განხორციელებულ საქმიანობებში. ჩვენი ყველას მიზანი არის ის, რომ ფრილანსერმა გააგრძელოს თავის საქმიანობა, კიდევ უფრო გააფართოვოს, უფრო დიდ ბაზარზე გავიდეს და მათ აქვს სხვადასხვა გეგმები, ძალიან მნიშვნელოვანი და აპირებენ, ვთქვათ, აი ამ შეთავაზებული მომსახურებების ჩამონათვალის გაზრდას და ქართულ ბაზარზე თავის დამკვიდრებას უფრო მასშტაბური საქმიანობების განხორციელებით.